დაკავშირებით ამერიკის ხმის ქართული რედაქცია და საზოგადოებრივი მაუწყებელი წარმოგიდგენთ პოლკროუ სატელევიზიო პროექტ ვაშინგტონი დღეს. მე იამე ორმეშველი ვარ და მომდევნო 15 წუთის განმავლობაში შემდეგ თემებს წარმოგიდგენთ. შეზღუდული საჰაერო მიმოსვლა და უჩვეულო ლოდინი აეროპორტებში. Როგორ გამოასწორეს ამერიკაში საჰაერო დისპეჩერების რაოდენობის შემცირების პრობლემა? 2030 წლისთვის მსოფლიო მოსახლეობის 2/3 ურბანულ ტერიტორიებზე იცხოვრებს. როგორ შეიძლება ამ ადამიანების გამოკვება და მართლა არის თუ არა შესაძლებელი ასფალტზე მოსავლის მოყვანა? უდიპლომო სტუდენტები, რომლებმაც ინტერნეტი შეცვალეს, Google-ის დამფუძნებელი ორი ახალგაზრდა დღეს მსოფლიოს უმდიდრეს ადამიანთა სიაშია. ამერიკის ბიუჯეტის სეკვესტრის შედეგად ქვეყნის აეროპორტებში საჰაერო ტრანსპორტის დისპეჩერებისა და უსაფრთხოების პერსონალის რაოდენობა შემცირდა. ამან ათასობით ფრენის გაუქმება, დაგვიანება და გადადება გამოიწვია. კონგრესმა კრიზისული მდგომარეობიდან გამოსასვლელად გასულ კვირას საჰაერო ტრანსპორტის კონტროლის სააგენტოს ბიუჯეტს რამდენიმე მილიონი დოლარი დაუმატა. შეერთებულ შტატებში საჰაერო რეისები ჩვეულ რეჟიმში ბრუნდება. ერთი კვირით ადრე კი რეისების დაყონების გამო მგზავრების უკმაყოფილება იზრდებოდა. ამის მიზეზი დისპეჩერების არასაკმარისი რაოდენობა იყო. შედეგად კანონმდებლებმა პრობლემის გადაჭრაზე ზრუნვა დაიწყეს და სამოქალაქო ავიაციისთვის ბიუჯეტის შეკვეცა შეაჩერეს. სეკვესტრის გამო დაახლოებით 1500 ავიადისპეჩერს სამუშაო დღეების რაოდენობა შემცირებული ჰქონდა. ახლა კი მგზავრებმა შვებით ამოისუნთქეს. Doesn't take a genius to realize that a few bucks for some დისპეჩერებისთვის ფულის დამატებას დიდი მიხვედრა არ სჭირდებოდა. Atlantashi vitareba shedarebit normalure iqo, tumsa aeroportis menedjeri mainz kmaqopilia. Fikrob mogvesa shezazlebloba ro mimoslis khemzvanelma uket gaartvas tavis samushavos. Vitarebis dadzabva sva kveqnebis aeroportebze tsaisakheba. Transportis sferos khemzvanelebi atskhadebe rom dafinansebis gagzelebit 159 aeroportchi sametvalqureo koshkis chenarchuneba mokherxta. Sahaero mimoslaze kontrolis aghdgenis miukhedavat kongresis orive partia ბიუჯეტის ავტომატურ შეკვეცაში ერთმანეთს ადანაშაულებს. სუზან კოლინსი, რესპუბლიკელი სენატორია. ეს უპასუხისმგებლო შეკვეცებია, რომლებსაც უარყოფითი გავლენა აქვს მგზავრებზე. კანონმდებლების აზრი სეკვესტრის დასრულების შესახებ ორად არის გაყოფილი. ამასობაში კი შეკვეცების გავლენა ფედერალურ სამსახურებზე ყოველდღიურად იზრდება. სტენი ჰოიერი, დემოკრატი კონგრესმენია. The president is against sequester. The Senate budget is against sequester. პრეზიდენტი და სენატის სეკვესტრის წინააღმდეგია. რესპუბლიკელები კი ჩასწორების უფლებას არ გვაძლევენ. საბიუჯეტო დავა გრძელდება. ერთადერთი სფერო, სადაც სეკვესტრი შეწყდა ჯერჯერობით, მხოლოდ საჰაერო ტრანსპორტია. ლევან ღირსიაშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ალუმინს ყოველდღიურად უამრავ საყოფაცხოვრებო თუ პროფესიულ საქმიანობაში ვიყენებთ. ამ ნივთიერების გამოყენებამ უამრავი ადამიანის ცხოვრების ხარისხი გააუმჯობესა და ტექნოლოგიასა თუ მეცნიერებაში წინსულის მიზეზი გახდა. თუმცა ცოტა ხნის წინ ერთმა დოკუმენტურმა სამეცნიერო ფილმმა ალუმინის ბნელ მხარეზე ისაუბრა და მისი მავნე თვისებები გამოავლინა. ეს ლითონი ცხოვრების ხარისხს გვიუმჯობესებს და ყოველდღიურობას უფრო სუფთას და უსაფრთხოს ხდის. თუმცა ავსტრალიელი რეჟისორი ბერტ ეგარტნერის მიერ ცოტა ხნის წინ გადაღებული დოკუმენტური ფილმი ამბობს, რომ ალუმინი მავნე ლითონია. მას ბევრი დადებითი მახასიათებელი აქვს, მაგრამ ამ ლითონს ბნელი მხარეც გააჩნია. ეგარტნერის ფილმი ალუმინის ხანა მის ეგრეთ წოდებულ ბნელ მხარეებზე საუბრობს. დოკუმენტურ ფილმში ნაჩვენებია, თუ როგორ მოიპოვება ალუმინი და რა გავლენა აქვს ამ პროცესს გარემოზე. ხედავთ ბოქსიტების ქანების ათვისებას ტროპიკულ ტყეებში, ნალექს, რომელიც შეიცავს დიდი რაოდენობით ალუმინის ჰიდროქსიდს. ყოველ წელს 250 ფეხბურთის მოედნის ზომის ტროპიკული ტყე უნდა გაიკაფოს ალუმინის მოსაპოვებლად. ალუმინის წარმოების შემდეგ წარმოქმნილი ტოქსიკური ნარჩენები კი უზარმაზარ ტერიტორიაზე იფანტება. შედეგად წარმოიქმნება მილიონობით ტონა ტოქსიკური ნარჩენი, რომელსაც სხვა ვერაფერში გამოიყენებ. ფილმის თანახმად, მაღაროების ათვისების შედეგად წარმოქმნილი ნარჩენები ახლოს მაცხოვრებელ მოსახლეობას ვნებს. ფილმში ასევე ნახავთ 2010 წელს უნგრეთის ალუმინის ქარხანაში მომხდარი უბედური შემთხვევის კადრებს.
ეგარტნერი ამბობს, რომ ალუმინი არა მხოლოდ გარემოს აბინძურებს, არამედ ადამიანებს სხვა გზითაც უქმნის ჯანმრთელობის პრობლემებს. I was surprised when I found it, for example, in ძალიან გამაკვირვა იმან, რომ რამდენიმე ვაქცინა, კოსმეტიკური პროდუქტი და საკვებიც კი ალუმინი შეიცავს. ფილმი აცხადებს, რომ ალუმინი უამრავ მომაკვდინებელ დაავადებას უკავშირდება, მათ შორის მკერდის კიბოს, ალცჰაიმერს, ალერგიებსა და აუტიზმს. ნეირომეცნიერი კრისტოფერ შო განსაკუთრებულ ყურადღებას ამახვილებს კავშირზე ალუმინსა და აუტიზმს შორის. ეს დაავადება ტვინის ფუნქციების მომაკვდინებელ დაქვეითებას იწვევს. And many researchers are beginning to accept that aluminum has some sort of role. უკვე ბევრი უშვებს იმის შესაძლებლობას, რომ ალუმინი შეიძლება დაკავშირებული იყოს ნეიროდეგენერაციულ დაავადებებთან, მათ შორის ალცჰაიმერთან. ამ შეხედულებას ყველა არ ეთანხმება. ალუმინის ასოციაციამ ამერიკის ხმას კომენტარზე უარი უთხრა, თუმცა წერილობით შემდეგი განცხადება გამოაქვეყნა. ალუმინის ხანა უგულვებელყოფს 10 წლეულების მანძილზე ჩატარებულ კვლევებს. გამოქვეყნებული სამეცნიერო მტკიცებულებები იმის დემონსტრირება, რომ არ არსებობს პირდაპირი კავშირი ალუმინსა და იმ დაავადებებს შორის, რომლებიც ფილმშია მოხსენიებული. მე ვიტყოდი, რომ პანიკა საჭირო არ არის. მელისა პერი ჯორჯ ვაშინგტონის უნივერსიტეტში ეპიდემიოლოგია. The current status of the evidence does not ამ ეტაპზე არსებული მტკიცებულება არ გვაძლევს იმის საფუძველს, რომ დადასტურებით ვთქვათ, რომ ალუმინი პირდაპირ უკავშირდება ალცჰაიმერს, ან ტვინის სხვა დაავადებას და მკერდის კიბოს. თუმცა მნიშვნელოვანია დამატებითი კვლევების ჩატარება. დამატებითი კვლევები. ალუმინის ხანის რეჟისორი ამ მოსაზრებას ეთანხმება. So aluminum is really a threat for mankind and ალუმინი კაცობრიობისთვის სერიოზულ საფრთხეს წარმოადგენს და ჩვენ კი ამისთვის სათანადოდ არ ვართ მომზადებული. სწორედ ამიტომაც გადავიღე ეს ფილმი და მინდა იმ მეცნიერებს დახმარება აღმოუჩინო, ვინც ამ კვლევების ჩატარებას აპირებს. გარეს პროგნოზით 2030 წლისთვის მსოფლიოს მოსახლეობის 2/3 ურბანულ ტერიტორიაზე იცხოვრებს. ასევე გაეროს ინფორმაციით, განაშენებულ ტერიტორიებზე საკვების უკმარისობა და სიღატაკე უფრო მალე იზრდება, ვიდრე სასოფლო სამეურნეო დასახლებებში. ექსპერტები აცხადებენ, რომ ქალაქებმა რაც შეიძლება მეტი გზები უნდა დასახონ საკუთარი საკვების საწარმოებლად. ვაშინგტონთან ახლოს მდებარე ქალაქ ბალტიმორში ასფალტზე ბოსტნეული მოჰყავთ. მერილენდის შტატის ქალაქმა ბალტიმორმა მოსახლეობის 1/3 მეორე მსოფლიო ომის შემდეგ დაკარგა. ხალხი საცხოვრებელი კვარტლებიდან გარბოდა და დაცარიელებულ სამოსახლოებს ტოვებდა. ღარიბ უბნებში და მიტოვებულ შენობებში აღარაფერი იქნებოდა, თუმცა ახლა ამ ქალაქში განახლება დაწყებულია. This vacant lot was a haven. ბალტიმორში ბევრი დანაშაული ხდებოდა, თუმცა ახლა ყველაფერი შეიცვალა. უილიამ ლონგი ადგილობრივი ფერმის მენეჯერია, ის დიდი ქალაქის ფერმის პროექტშია დასაქმებული, რომელმაც ხელი მოაწერა ქალაქის კუთვნილ მიტოვებულ მიწებზე არენდის ხელშეკრულებას. ქალაქში სამუშაო ადგილების შექმნის დიდი პერსპექტივაა. პირველი მიზეზი ხარისხიანი საკვების სურვილია, მეორე კარგი სამუშაო ადგილების შექმნის პერსპექტივა. ახლა ბალტიმორის ბევრი ძველი უბანი ნაგვით სავსე ბუნგალოა. ბალტიმორში მთლიანობაში 17000 დაუსახლებელი შენობა და 10%-იანი უმუშევრობა. ქალაქის მესვეურები იმედოვნებენ, რომ მომავალი 5 წლის განმავლობაში 8 ჰექტარის დაუსახლებელ ტერიტორიას ურბანის ფერმერებს მიაქირავებენ. Decreasing the burden on us. ეს დალესხმავა ქალაქის მესვეურების საზრუნავს ამცირებს, რომელიც დაუსახლებელი მიწის და ქონების მოვლა პატრონობის უფლებას გვაძლევს. ჩვენ ვიცით იმ ახალ მობინადრეების შესახებაც, რომლებიც ბალტიმორში დაწყებული საფერმო მოძრაობის გამო ბრუნდებიან. ქალაქური ფერმერობა ადგილობრივი მოსახლეობის სურვილსაც აკმაყოფილებს. საკვები პროდუქცია არა სოფლიდან მიიღონ, არამედ საკვები აქვე ადგილობრივად 15 კილომეტრში მოიყვანონ. ახალი პროდუქტი მაგიდამდე 24 საათში აღწევს ძველ საკვებსა და ახალ პროდუქტ შორის დიდი სხვაობაა. ახალი ქორფა პროდუქტის სურნელი ტიმოტი დაისონის მსგავს შეფს განსაკუთრებით ახარებს. სტუმრებს ახალი სტაფილო შევთავაზე, რომელიც მიწიდან რამდენიმე საათის წინ ამოვიღეთ. და აი ასე დიდი ქალაქის პროექტის პირველი ფერმა ფაქტობრივად ასფალტზე გაშენდა. ეს ტერიტორია ადრე ავტოფარეხი იყო. დიდი ქალაქის ფერმების პროექტი ყველაზე მოულოდნელ ადგილებში ზრდას ახალისებს. ეს მათ თანამშრომლებსაც ეხება. მენეჯერი უილიამ ლონგი წარსულში ნარკოტიკების შენახვის ბრალდებით სასჯელს იხდიდა.
This community itself needs a change for the better. ჩვენ რაიონს ცვლილება სჭირდება. ჩემს შემხედვარი ადამიანებს არ უნდა გაუჭირდათ იმის წარმოდგენა, რომ საკუთარი რწმენით ბევრს მიაღწევენ. დიდი ქალაქის ფერმების პროექტის სრულიც ეს არის: ცხოვრების ახლებური ხედვა და ქალაქში მოყვანილი ჯანსაღი საკვები. ანა კალანდაძე, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. ვებგვერდი, რომელმაც ინტერნეტში ინფორმაციის მოძიების კულტურა შეცვალა, რამდენიმე წელია ყველაზე ხშირად ნანახ ვებგვერდად რჩება. Google-ს დღეში 200 მილიონზე მეტი ადამიანი მიმართავს ინფორმაციის მოსაძიებლად. ორი ახალგაზრდის მიერ და არსებული ვებგვერდის ღირებულება დღეს დაახლოებით 19 მილიარდი დოლარია. მიუხედავად დიდი წარმატებისა, Google-ის დამფუძნებლები მსოფლიო ინოვატორები არიან უამრავ სფეროში. რა სიახლეებს გეგმავს Google-ი და რა კავშირია ეკოლოგიას, არატრადიციულ სამუშაო გარემოსა და ყველასათვის ცნობილ ვებგვერდს შორის? I think almost ფიქრობ, ვისაც ინფორმაციასთან შეხება აქვს, ის Google-საც იყენებს. Google-ი მსოფლიოში ყველაზე პოპულარული საძიებო გვერდია, მას ყოველდღურად 200 მილიონი ადამიანი სტუმრობს. Google-ის სისტემა უნივერსიტეტიდან გარიცხულმა სტუდენტებმა ლარი პეიჯმა და სერგეი ბრინმა შექმნეს. მათი კომპანიის შემოსავალი დღეისთვის 18.5 მილიარდ დოლარს აღწევს. სტუდენტები ერთმანეთს სტენფორდის უნივერსიტეტში 1990-იან წლებში შეხვდნენ. ისინი იქ კომპიუტერულ მეცნიერებაში სადოქტოროს იცავდნენ. ინტერნეტ საძიებო გვერდზე მუშაობა საერთო საცხოვრებელში დაიწყო. გვერდს თავდაპირველად ბექრაბი ერქვა. მათ შექმნეს სისტემა, რომელიც საიტებს პოპულარობის მიხედვით აღრიცხავდა. ამის შემდეგ კი უკვე Google შეიქმნა. მათ კოლეჯი დატოვეს. ამის შემდეგ კი, როგორც თავად ამბობენ, უკვე ისტორია იწყება. $1 მილიონი ოჯახებიდან, მეგობრებიდან და სხვადასხვა ინვესტორებიდან შეაგროვეს. პეიჯმა და ბრინმა Google-ი პირველად კალიფორნიის ქალაქ მენლო პარკში მდებარე მეგობრის გარაჟიდან გაუშვეს. ერთ-ერთი ინვესტორი მათი პროფესორი დევიდ ჩერიტონი იყო. Other search companies had diverted off into the machine როდესაც სხვა საძიებო სისტემები მომხმარებელს ელფოსტები და ახალი ამბების მომსახურება შესთავაზეს, მათ უბრალო და სწრაფ საძიებო მექანიზმზე გააკეთეს აქცენტი. წარმატების და სიმდიდრის მიუხედავად Page-ის და Brin-ის უბრალოდ ცხოვრობენ. მაშინ როდესაც პროგრამა Oracle-ის ხელმძღვანელს ლარი ელისონს საკუთარი თვითფრინავები და იახტები ყავს. Google-ის საჯარო კომპანია 2004 წელს გახდა. მისი მფლობელები კი 27 წელს ასაკში უკვე მილიარდერები. Google-ის სატელიტური რუკები და საგზაო მარშრუტები განკუთვნილია ქვეითებისა და მძღოლებისთვის. მთელ მსოფლიოში მილიონობით ადამიანს ემსახურება. Google-ის სათაო ოფისი კალიფორნიაში ცნობილ სილიკონის ველზე მდებარეობს. კომპანიაში 20,000-მდე თანამშრომელია. მათთან ერთად Page-ი და Brin-ი მომხმარებლისთვის ყოველკვირეულ თამაშებს და გასართობ ინოვაციებს ქმნიან. ოფისში ძაღლებსაც ნახავთ და ბავშვებსაც. გუნდის თითოეულ წევრს საკუთარ შინაურ ცხოველებზე პროექტის შესაქმნელად კვირაში ერთი დღე ეძლევა. წლიდან Page-ის და Brin-ის სიმდიდრის სწრაფად ზრდამ Bill Gates-ის სიმდიდრის რეიტინგს გაუსწრო. ამას ონლაინ ვიდეო გვერდის YouTube-ის შექმნამაც შეუწყო ხელი. ახალგაზრდა ასაკის მიუხედავად Page-ი აქციების მიმართულებას ხელმძღვანელობს. Brin-ი კი ტექნოლოგიური სფეროს პრეზიდენტია. კომპანიამ უკვე მილიარდი დოლარის ღირებულების აქცია გაყიდა. Page-ი და Brin-ი გარემოს დაცვაზე ზრუნავენ.
ისინი არა მხოლოდ Toyota Prius-ის ელექტრომობილით მგზავრობენ, არამედ Google-ის ოფისიც ზის ენერგიაზე მუშაობს. ლარი პეიჯიმ და სერგეი ბრინმა Google-ი მრავალ მილიარდიანი ქონების კომპანიად ისე აქციეს, რომ მათი შეხედულებები გართობასა და მარტივ სამუშაო გარემოზე უცვლელი დარჩა. ლევან ღირსიაშვილი, ამერიკის ხმა, ვაშინგტონი. დღეისათვის ეს იყო თქვენ უყურებდით ამერიკის ხმის ყოველკვირეულ გადაცემას ვაშინგტონი დღეს. ჩვენ მომო ალკვირამდე გემშვიდობებით. მანამდე კი თვალი გვადევნეთ ვებგვერდზე www.amerikisxma.com და გახსოვდეთ, რომ ამერიკის ხმა ინფორმაციის სანდო წყაროა.